სალონი გავხსენი ღებში. სალონი აბა რა ქვია, მორბიუთინ გამომიგზავნა დემელისის ისეთი სტაილერი, რომლითაც სახლის პირობებში მცირედი დაზიანების გარეშე შემიძლია პროფესიონალურად თმის დავარცხნე. გავხსნათ ახლა და ვნახოთ, როგორ მოაწესრიგავს ჩემს ძალიან სქელ თმას. დემელისი ფრანგული ბრენდია, რაც ხარისხზეც ეტყობა ამ სტაილერს, არის ძალიან მსუბუქი და ადვილად გამოსაყენებელი, აქვს ხუთი სხვადასხვა თავაკი: საშრობი თავაკი, მოცულობის სავარცხელი, დასასწორებელი და ორი დასახვევი თავაკი. მე ჯერ საშრობი თავაკით ვიშრობ მთლიან თმას, შემდეგ კი სამ ნაწილად ვყოფ და დასასწორებელი სავარცხნით ვივარცხნი, რომ შემდეგ უფრო გამიადვილდეს კულულების გაკეთა. ძალიან კარგად ასწორებს ჩემს თმას ეს სავარცხელი და მთლიანად გასწორება რომ მინდოდეს, უბრალოდ უფრო თხელ-თხელ ფენას ავიღებ. გამომივა გასწორებული ვარცხნილობა, თუმცა ახლა ოდნავ დატალღული მინდოდა, ამიტომ ასე ზედაპირულად ჩამოვივარცხნა, შემდეგ კი დავიწყე დახვევა. დახვევა მეგონა, რომ რთული იქნებოდა, თუმცა პირველივე ცდაზე მშვენივრად გამომივიდა. ვიღებთ თმის ნაწილს, ვახვევთ თავაკზე და სულ რამდენიმე წამის შემდეგ თვითონ სტაილერი მიგვახვედრებს, როდის გავაგრძელოთ დატრიალება. მორბიუთიში შავი პარასკევის ფასდაკლებები უკვე დაწყებულია. გადახდას კი შეძლებთ როგორც ერთიანად, ასევე ნაწილ-ნაწილ, თიბისის განვადებით, მერე ბარათით, შიდა თუ საბანკო განვადებით. ჩემი ვარცხნილობა აი ასეთი გამოვიდა. რაჭველო გოგოებო, მართლა ხუმრობის გარეშე თუ ვინმეს დაგჭირდეთ ჩემს სიახლოვეს თმის გაკეთება, გამომიარეთ, გაგალამაზებთ, ძალიან მეხალისება და მემარტივება ეს ამბავი.